საქართველოში კიდევ ერთი ძეგლი შეიცვლის ადგილს ამჯერად ქარელში. ადგილობრივ საკრებულოში ქარელის მთავარი მოედნიდან წმინდა გიორგის ძეგლის გადატანის ინიციატორებად ნინოშვილის ქუჩის მცხოვრებლებს ასახელებენ. მეცხრე არხი დღეს ნინოშვილის ქუჩაზე მივიდა, მაგრამ საკრებულოში დოკუმენტის მონუმენტის გადატანის მოთხოვნით შესული წერილის ავტორს ვერსად მიაკვლია. ქარელის მთავარ მოედანზე წმინდა გიორგის ძეგლის ნაცვლად ჩადრევანი დაიდგმება. გადაწყვეტილება ქარელის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 1 ივნისს მიიღო. ძეგლის დემონტაჟის ინიციატორი ქარელის მუნიციპალიტეტის გამგეობა. როგორც მოსახლეობის ისე ჩვენი გადაწყვეტილება იყო და ეს განხილული იყო საკრებულოს დომაზე და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გადაგვეტანა სხვა ადგილზე. ამ ადგილზე ვაპირებთ ჩადრევანის გაკეთებას. ქარელის საკრებულოში ამბობენ, რომ ძეგლის გადატანის ინიციატივა ნინოშვილის ქუჩის მცხოვრებლებს ეკუთვნით. ადგილობრივი ხელისუფლება ახლა იმ ადგილს არჩევს, თუ სად უნდა განთავსდეს წმინდა გიორგის მონუმენტი. ეს არის საკრებულოს განდგომების პროექტი, რომელიც მომზადდა საკრებულოს იურიდიული საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიაში გამგებლის წინადადების საფუძველზე. რასაც, რა თქმა უნდა, წინ უძღოდა მოსახლეობის განცხადება და ასევე ქარელის ტერიტორიული ორგანოს ერთგულების მოხსენებითი ვარდი. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა ამჯერადაც მე საკმის კურსში ვარ, აწარმოებს მოლაპარაკებას სასრული ნაპირებთან იმდენად, რამდენადაც ის არის წმინდა გიორგის მონუმენტი. ამ ეტაპზე მოლაპარაკების პროცესშია სად უნდა განთავსდეს. მეცხრე არხმა ნინოშვილის ქუჩაზე ძეგლის გადატანის ინიციატორთაგან ვერავინ იპოვა, თუმცა შეხვდნენ რესპონდენტები, ვინც საკრებულოს გადაწყვეტილებას ღიად არ ეთანხმება. ძალიან კარგი ძეგლი არის და იყვეს. 15 მოედნიდან თქვენ გარდა და არაფერი არ დაუწერე. შენ ახავს ხორ ბაზრის უკან ახავს? არა, არაფერი არ გვის, არასწკის არაფერი. ამ გამგეობა აძლევს ამ ძეგლის აგებას, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია? არა, არაფერი ინფორმაცია არ აქვს.